ძალიან მიყვარს აი ეს ზრუნვა და მერჩია რომ აი ეს ჩემი რაღაცა უარყოფითი ტკივილი გადამეტანა საქმეზე და გადავწყვიტე რაღაცატომ რომ ეს შემეგროვებინა ქვები და რომელიცაც ჩემი დარდი თითქოს ამის ფერების და მიხედვით ვარჩევდი, რაღაცას ვამტვრევდი, თითქოს რაღაცას ვაკეთებდი და ბოლოს მე წარმოვიდგინე რომ აი ამას მოდი ქოთანს გავაკეთებ, ამით კალათას გავაკეთებ, ამით რაღაცას გავაკეთებ და ბოლოს იქცა ჩემი ხელსაქმე, ძალიან შევიყვარე. ამ წუთში ვიტყვი რომ ჩემი ქვები ძალიან სადაც არ უნდა მივდიოდე, ხო? ყველგან ვეძებ ქვას. ისეთ ფერებს და აი როდესაც რაღაცას ვაკეთებ შეიძლება ერთი ქვა მოხსნა რამოდენიმე ადგილზე, იმიტომ რომ აი იმ ადგილს არ უხდება, მაგრამ აი იმ ადგილს უხდება და ძალიან მიყვარს და ამით რა ვიცი ძალიან შევიყვარე ეს ჩემი ხელსაქმე და ეხლა ასე რომ ვთქვათ მეკცა საქმედ. სადაც მე უკვე ხალისო ბედნიერი ვარ ჩემი ხელნაკეთებით მე თვითონაც ვახარებ ჩემ გულს. რა ვიცი ერთ სიტყვით ძალიან მიყვარს ჩემი საქმე, როდესაც ჩემი ოჯახურ საქმეებს მორჩები, ჩაუჯდები და ვაკეთებ ხოლმე მთელი ბედნიერებით ამ ყველაფერს და მიხარია რომ ჩემი ხელით შექმნილი არსებობს რაღაცეები ჩემს სახლში და გადასაგდები ნივთები, რომელიც თუნდაც კამი იყო, თუნდაც რაღაცა ვედრო იყო, თუნდაც რაღაცა თასი იყო, ყველა ეს ახალი სიცოცხლე შევძე. ისე ძალიან მიყვარს ეს ჩემი ხელნაკეთებით, რომელიც ჩემს ეზოში დგას და ზედმიდევებს ჩემი ხელნაკეთი ქოთნებით მე უკვე ყვავილებს, ქოთნებიце და სადგამად გამოვიყენე ყვავილების სადგამად ეს დამტრეული ნივთები და კიდევ გავუგრძელე სიცოცხლე ამ ნივთებს, რომლებიც იყო უკვე სანაგვეზე მოსასროლი და რატომაც არა. შეიძლება რომ რაღაცით ხელთავიდან შევიყვაროთ ის ნივთი, რომელიც უკვე ერთ დროს გადასაგდები იყო ადამიანებისგან და მათ შორის ჩემი ოჯახიდანაც. ახლა ძალიან ლამაზად მაქვს ეზოში მორთულები. მოდენიმე ვარდი რო ვიყიდე, მე თვითონ ვაკალმებ. ძალიან ძვირად ღირებული ვარდები რო ვიყიდე და ფიზიკურად საკმაოდ ძვირი არის რომ ეს უკვე გადავამრავლე და სხვათა შორის 1-2 წლის უკან იმდენი დავაკავლე, ალბათ 1-300 ძირი. თელ სამეგობროს დაურიგე, უბნის ახალგაზრდებს დაურიგე, ვინც უბანში რძლებად შემოვიდა და ვამბობდი რომ ახარეთ ადამიანებო და აი მე მოვალ და მე ვნახავ და სულ ვამბობ კიდე საიდუმლოს გაგიმხელ, მე რომ მოკვდებით ყვავილები არ მომიტანოთ ვამბობ. რამდენი ცოცხალი ვარ, ერთი ძირი მაჩუქეთ. მოვუვლი და ვიტყვი რომ მან ეს მაჩუქა და ძალიან გამოვედნიერებს მეთქი და ეს არის ჩემი მასრობით ნათქვამი ხოლმე და რა ვიცი ასე ცოტა-ცოტობით შევაგროვეთ. ძალიან ბევრს ვამრავლებ და იცი რაც ყველაზე ძალიან მიყვარს. თუ ვინმეს იმდენი მაქვს დაკალმებული რომ ადამიანებმა წაიღოს. იცი რატო ხარობდეს, ისინი სხვა სიცოცხლეს მატებენ. მე როცა მასთან სტუმრად მივალ, იქ დამხვდება რომ ის ჩემი ნაჩუქარია და მე თვითონ ვიღებ. იცი რამ ხელა სიამოვნებას ვიღებ. ძალიან. მე თვითონ ვიხარი. ცხოვრება ჯახია. თუ ორ ადამიანს შორის ცხოვრებას, აი ადამიანურად ჯახები გვერდზია და ბედში არ დავიდებით, ცხოვრება ოჯახი ისე არაფერი არ მოვა. მე და ჩემი მეუღლე ვართ ის ადამიანები, სადაც ძალიან გაგებით ვეკიდებით, არაფრისგან დავსახლდით, არაფერი არ დავხვედრიათ, ვიშრომეთ და ჩვენივე ხელებით, სხვათა შორის ეს სახლი ზურას აშენებული არის. ყველა კარფანჯერად ჩემი მეუღლის გაკეთებულია, მათ შორის კაცივით ვედეკი გვერდით მეც. ცარიელი ხელებით მოვედით დღემდე და იცი რა მახარებს. ეს ჩვენი ხელით შექმნილი და მაშინ გადავწყვიტე იდეა დამებადო რომ ფელჩატკებში გავაკეთე ხელები და გავაკეთე ჩემს ეზოში და როდესაც უნდა გამეღება ვთქვი აი ამ ხელებს ოქროსფერი შეშევდის იმიტომ რომ ამ ცარიელი ხელები და ზუსტად იმ ოქროს ხელებმა შექმნეს ბევრი არაფერი უბრალოდ ჩვენ გვიხარი შვილები ვყავს 5 მათ შორის 3 ქალიშვილი და 2 ვაჟიშვილი ღმერთის წყალობით ყველა შემდგარი ადამიანები, ყველა თავისი გზა არჩეული, განათლებულები, უმაღლესი განათლებით, ზოგი თავთავის სპეციალობითაც მუშაობენ. მყავს საკუთარი 4 შვილი და მე-5 მყავს ჩემი გაზრდილი, რომელსაც ჩემი 4 შვილი ვერ გადაწონის, იმ ერთის სიყვარულს იმ დონეზე ჩემი არის. ის ჩემს ცხოვრებაში 14 დღის იყო, როდესაც გაჩნდა, რადგანაც მის დედას საკეისროდან მე-10 დღეს უმძიმესი მდგომარეობა დაემართა ინსულტი და ეს გოგო იყო უკიდურეს მდგომარეობამდე, ის იყო მეგობრის შვილი და საბედნიეროდ მომცა უფალმა ის ნება რომ მე ის გამეზარდა 14 დღიდან
და დღეს ის 17 წლის კაცია და ვიტყვი რომ ისიც ჩემი შვილია. ისე თავისუფლად მიძაღის დედიკო. ძალიან ბედნიერი ვარ იმით რომ მე სხვისი შვილის დედობად შევძელი და ამასთან ერთად გმირი მამა ზურა დარჩა. იმიტომ რომ მაშინ 240 ლარი ქონდა ხელფასი და სოფლის ცხოვრება ძროხები რაღაცა ესისი და ამით გავიტანეთ, გავზარდეთ ყველამ ერთად. ჩემი შვილები დედმამის შვილებს შორის არ არჩევენ და ეს ჩემი დიდი სიმდიდრეა. მეტი ქონება არ გამაჩნია. მხოლოდ ადამიანობა რაც ვაგროვეთ ეს არის. დამხმარე მეურნეობა მაქვს, როგორც ჩემს ეზოს ვალამაზებთ, ხო? ასე სახლის უკან მაქვს ჩემი ბაღი, სადაც ფაქტიურად ბაზარზე არაფერზე არ გავდივართ. ყველაფერი თუ კი რამე სოფლის მოდის ბროკოლით დამთავრებული. ის კიტრია, პამიდორია, ბავადრჯანია, ყველანაირი წვანილია, ლობიო, რაც კი შედის ფაქტიურად მეურნეობის, სოფლის მეურნეობაში მე ის ყველაფერი მომყავს და მარტო მე არა. ეს არის ოჯახური დიდი შრომა, ვის როგორც ალია, მაგრამ ძირითადი მაინც რაც მიყვარს ეს. როდესაც ყვარშვილი ეზოდან გადავა თავის საქმე, მე კიდევ ჩემს საქმეს შეუდგები. ჩემ ხელნაკეთობას შეუდგები და ძალიან მიყვარს ჩემს ეზოში ახლა აშენებული ბასენი, რომელიც ჯერ კიდევ არ ყავს ბოლომდე მიყვანილი და ძალიან მიხარი რომ ის მე ჩაუდები საფუძველი. გამედნიერებს იცი რა არის, სადაც ოჯახში ერთობა არის, გაგება არც იქ ყოველთვის მოდის და პატივისცემა არის, იქ ოჯახი შედგება და მადლობა უფალს ამ დიდი სიმდიდრისთვის, რაც ჩემს ცხოვრებაში არის. ამ ჩვენ ადამიანურ ცხოვრებაში ძალიან კარგი 5 შვილი გაიზარდა. ძალიან კარგი ადამიანებად ჩამოყალიბდნენ და აი ეს არის დედისთვის სიმდიდრე მეტი არაფერი, ჩემი ქონება ესენი არის და მადლობა ამისთვის უფალს. ერთადერთი ძალიან ხშირად ვდებ ხოლმე Facebook გვერდზე და ზოგადად ძალიან კარგად ვარ სოციალური მომხმარებელი ცით რა არის ძალიან კარგად ვიყენებ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად აღმცალი არსად ასასვლელად და აი როდესაც ჩვენ ძალიან ბევრი საქმისგან ძალიან დაღლილს შევირბენ Facebook-ზე, მოვიკითხავ ჩვენ სამეგობროს, საახლობლოს, სამეზობლოს ადამიანებს და მოვესიყვარულები და ძალიან ხშირად დავდებ ხოლმე ადამიანებო მე თქვენ მიყვარხართ. ამ სამყაროში ამაზე დიდი გრძნობა არ არსებობს, სადაც სიყვარული აი ყოველთვის არის პატიება, აი ყოველთვის არის მეტი ადამიანობა და რაც უფალმა დედამიწას მიმოაბნია, ყველაზე ბევრი არის სიყვარული და რატომაც არა, თუ ქვია ადამიანი აკრიფე. მადლობა ამ სამყაროს იმისთვის, რომ მე კარგი ადამიანების მეგობარი ვარ და მიყვარს და ჩუქნი ამ სიყვარულს თითოეულ ხარჯს და ძალიან კარგად იციან ჩემმა მეგობრებმა და მიცნობენ, რომ ამას მარტო ცარიელი სიტყვებით არ ვამბობ. მე სიყვარული შემიძლია და მათგანაც ვღებულობ. ბედნიერი ვარ, ყველა დღე მიხარია.